რუსეთის სამოქალაქო თავდაცვისა და საგანგებოს სიტუაცია და სამინისტროს კუთვნილი ვერტმფრენები ოხოტის ზღვაში გაჩერებული ხომალდების დასახმარებლად გაემგზავრნენ. ერთდროულად რამდენიმე ხომალდი თანამეგობრობა იმედის ნაპირი და მის ელიზაბეთი, ასევე სამეცნიერო კვლევითი ხომალდი პროფესორი კიზევეტერი ყინულის გამო გადაადგილებას ვერ ახერხებს. 33 დეკემბერს მათ დახმარება ითხოვეს 400-ზე მეტი ხომალდი კვირაზე მეტია ხაბაროვსკის მხარის სანაპიროებთან იმყოფება ყინულმჭრელი ხომალდები კრასინი და ადმირალი მაკაროვი შემთხვევის ადგილზე გააგზავნეს, მაგრამ რამდენიმე პარალიზებული ხომალდი უკვე გაათავისუფლეს. ოხოტის ზღვაში ამ დროისთვის ამინდი ნორმალურად მძახელი ხელისუფლება ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებს თუ როდის გამოიყვანენ ყველა ხომალდს.